ყველას გილოცავთ მოციქულთა თავთა პეტრესა და პავლეს ხსენებას. დღეს არის ამ ორი განსაკუთრებული მოციქულის ხსენება და მათ საპატივსაცემლოდ ეკლესიამ დააწესა მარხვა, რომელიც ხანდახან თავისი სიდიდით, თავისი სიგრძით კიდევაც უტოლდება შობის და გონის წინა მარხვას. დამოკიდებულია, გარდამავალია და დამოკიდებულია, როდის არის აღდგომა, იმის მიხედვით. სრულებით განსაკუთრებული პატივი მიაგო ეკლესიამ ამ ორ უდიდეს მოციქულს. და როდესაც ჩვენ ამ მოციქულებზე ვსაუბრობთ, უპირველეს ყოვლისა უნდა დავსვათ კითხვა. პავლე არ შეიძლება ყოფილიყო თორემ მოციქულთა შორის, იმიტომ რომ გვიან მოუწოდა ქრისტემ. უკვე თავისი ჯვარცმისა და აღდგომის შემდეგ. მაგრამ მიუხედავად ამისა, იგი არის მოციქულთა თავი. და მეორე შეკითხვა. აი ჩვენს წინაშე არის ხატი, რომელზეც ისინი ერთად არიან გამოხატულები. ორივე მოციქული ერთად, პეტრე და პავლე. ეს ხატი განსაკუთრებული ხატია. იგი შემკულია უდიდესი სიწმინდეებით, დიდი ზომის ფრაგმენტები არის წმინდა პეტრესა და წმინდა პავლესი, ასევე არის ჯვრის ნაწილი, რომელზეც პეტრე გააკრეს და არის პავლეს კვერთხის ნაწილი. ასევე არის იმ სვეტის ნახველი, იმ სვეტის ნამცეცები, რომელზეც პავლე იყო მიკრული ხელებით, როდესაც იგი გაშორდა. რატო გამოიხატებიან ისინი ერთად? და სინამდვილეში რა დღესასწაულია დღეს ასეთი განსაკუთრებული? იმიტომ რომ ხვალ არის 12 მოციქულის ხსენება, ხვალ ყველა მოციქული ერთად მოიხსენება. დღეს კი ეს ორი მოციქული განსაკუთრებული. საქმე ის არის, მე ამის შესახებ ვისაუბრია, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ დღეს არის არა მარტო ამ ორი უდიდესი მოღვაწის ხსენება, არამედ მათი სახით დღეს არის შეერთების დღე. განყოფა, რომელიც მოხდა ადამის დაბადებიდან და უფრო სწორედ მისი შვილების, კაინის და აბელის და შემდეგ სეითის ისტორია აქედან იწყება, აი მაშინ მოხდა ეს განხეთქილება ადამიანებმა, ზოგმა აირჩია ცოდვილი ცხოვრების გზა, ზოგმა აირჩია მართალი ცხოვრების გზა. ამის შემდეგ მოგვიანებით უკვე წარღვნის შემდეგ ღმერთმა გამოირჩია აბრაამი და მისი შთამომავლობა, როგორც რჩეული ხალხი, რომელთაც კაცობრიობა შემოუნახეს ჭეშმარიტი რწმენა ღმერთის შესახებ. და ამ გარდა ამისა არსებობდნენ წარმართები და სწორედ ამ წარმართებს უკადაგა პავლე მოციქულმა, ხოლო ამ მართალ ებრაელებს, რომლებმაც ძირითადად უმრავლესობამ უარყვეს ღმერთი, ამათაც უარყვეს ღმერთი საბოლოო ჯამში, ამათაც ოცნების გზა ირჩიეს და მაგრამ მიუხედავად მათ შორის იყვნენ მართალი ადამიანები, აი პეტრე მოციქულმა მათ უკადაგა, პავლემ უკადაგა წარმართებს და აი პეტრეს და პავლეს ესეთი შეერთება ერთად და დღევანდელი დღე სწორედ ეკლესიის გამთლიანების დღე არის, როდესაც წარმართები და რჩეული ხალხი ერთმანეთს შეუერთდნენ ქრისტეში. და დღეს აღარ არის წარმართობა, აღარ არის ურიაება, როგორც პავლე მოციქულის წერს, არამედ ჩვენ ერთნი ვართ ყოველდღე ქრისტეში. და აი ამ ერთობის დღე არის, როგორც დაგვირგვინება სულთმოფენობის დღესასწაულის შემდეგ, სულთმოფენობის სწორზე იწყება პეტრე პავლობის მარხვა, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს ისტორია, კიდევ ერთხელ ვიმარხულოთ ყოველ შემთხვევაში იმ შეერთების შესახებ, რომელიც სულთმოფენობას მოხდა, რომელიც მანამდე ჯვარცმით ქრისტემ გამოისყიდა ჯვარცმითა და აღდგომით და აი დღეს საბოლოოდ ეკლესია დღესასწაულობს გამთლიანებას, კაცობრიობის გამთლიანებას. აი ეს დღესასწაულია დღეს ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არც.